Mm-hmm. Mm-hmm. Ho, anu, შემდგომ ის იმას ვიზავთ რა ქვია, ანუ გამოცანები რო იქნება ხოლმე, თვითონ ამოცანებში რო იქნება ყველგან მდებარეც დაქცირდებათ და მითანებს და რაღაცებს ეკრებოს. მაგრამ ნუ ამჯერად იმედია რა სვატარით ხოლმე იქ არ ქვია. იყოს იყოს რა გამოცდა ოთახი. აა იყოს გამოცდები იმედია. ხო, ანუ ისე უნდა ხო. მე და იქ კომპიუტერზე უძებთ იმედი რა და ამ შეფასება. აა ხო, ანუ მეტყველებს. აა, ეგეც გავაკეთოთ და ახალ დროს. ეგრეთ შეიძლება ხო, ანუ პირდაპირ წერება რაც გჭირდება, თუ ხარ ამე განმარტების წოდნას მოვითხოვთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მაშინ არ ეწერება და ნუ იპოვეთ და რაღაცა იგეთ და ვიზებზე მაგრამ ისე არ ვიზავთ, რომ მე რაღაცას თქმა დავხვდეს, რა რაც საჭირო იქნება დავწერ პირდაპირ, მაგრამ ანუ ხო, აა ამ ყველას 100% აი, ესეც ყველას 100% არ გითხარი, ყველა საჭირო განმარტება და ისეც ელო. და ყველას ხომ მეტი და მეტი ხარ. ხო, არა, სვამხებ კიდე რამე აი, ეგეთი ისინი, ანუ ახლა ამაზეც კიდე ასე გითხარი, ფასადო და სვანერად ყოფილი ყოველ დავფიქრებთ. შეცვალა. ხო, და ეს არაქია. აა ისეც Come up with a short of slide. Да, так, вот, а ну, შემდეგი лекция უკვე დაშიფრა და რაღაცები იქნება, მაგრამ იმას ამის გარაშე ვერ დავიწყოთ. ანუ ისე ცოდნა კრიპტოგრაფიული მექანიზმების აზრი არ აქვს. ანუ რაღაცები გეცოდინებათ, მაგრამ ნამდვილ კონტექსტში უნდა იყოს და აგრეთ მიხვდები თან და ვაფშე თავიდან იმით დავიწყოთ, ესე იგი, რა არის კომუნიკაციის არქი, ეს ერთ ხელავლის ნამდვილი. ანუ ეგარი სისტემა რამდენიმე ინტერფეისით, რომელსაც გადააქვს რაღაც მესეჯი გამგზავნიდან მიღებამდე, ხო? აა ეხლა მაგალითები შეგიძლია მომიყანოთ ეგეთი სისტემის. Excel, ნავი მაგალითად სავაჭრო კომპანია. Mobile, კი, ტელეფონი. აა ტელეფონი ერთ-ერთი ეგეთი არქია. ჩვენ კომპიუტერულ საფრთხეებში დავშვათ, უფრო სხვა არქებზე გვაქვს საუბარი, მაგრამ როგორც ხომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ჩვენ უფრო ისეთ არხებზე გვექნება საუბარი, რომელსაც დავუშვათ ბიტსტრინგები გადააქვს. იმიტომ რომ მაგებზე შეგვიძლია სტრუქტურული მექანიზმების გამოყენება. აი კიდე სხვა ტელეფონი კარგი მაგალითია, ანუ რეალურად არის გამგზავნი, არის მიმღები და მოწინააღმდეგე პრინციპში საკმაოდ სტანდარტულია, შეიძლება უსმენდეს, შეიძლება ანუ ხო რა თქმა უნდა. ცოტა ინტერნეტში შეგვიძლია. ხო, ინტერნეტი კი ბატონო, ინტერნეტის ეგეთი ინტერფეისი, ანუ ნები ორი ადამიანი, უფრო კონკრეტულად შეიძლება რაღაც იმეილი, ჩატი, Skype. რაღაც არის მაგალითად. აა, ნუ ეს მესეჯის ხანო. კი, არა, რაღაც ეგეც ფაქტი, ასე მომდევნება პრინციპში მაგისით შეიძლება, უბრალოდ ეს არის რა ქვია. აა ხო, ანუ არქია ფაქტიურად ეგეც უბრალოდ ფული იგზავნება, მაგრამ ანუ მასი კომპიუტერულ სოფტვერებში ხომ მაგას ესე ალბათ არ დავიცავთ, იმიტომ რომ ფულს ყველა დავშვით, მაგრამ ეს არ არქია. აა პრინციპში იდეას ასახავს. აა ეხლა საერთოდ ანუ ეს არხები რო გვაქვს ხოლმე, ხო? აა ერთი საკითხი არის, რომ რა თვისებები აქვს ამ არხებს, ანუ ეს არხები გვექნება რა და მოგვინდება რომ ამ არხების საშუალებით რაღაც პრობლემები გადავჭრათ და ერთმანეთთან ვიკომუნიკაციოთ რაღაც ასე შემდეგ. მაგრამ ანუ ზოგზე და მაგრამ ჩვენ და შეგვეძლოს რომ ამ არხებიდან მოვითხო, ანუ რაღაც მოთხოვნები გავაკეთოთ ამ არხების შესახებ და თუ დააკმაყოფილებს ამ ჩვენ მოთხოვნებს, ესე იგი ჩვენ აპლიკაციისთვის შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ, თუ ვერ დააკმაყოფილებს ვერ გამოვიყენოთ, ანუ ან არ უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ უსაფრთხო არ იქნება. ანუ რეალურად უნდა შეგვეძლოს ამის ანალიზი, ხო, რა მოთხოვნები გჭირდება, რა მოთხოვნები აქვს და როგორ უნდა მივახციოთ იმ მოთხოვნებს, რომლებიც გვაქვს.
Ხარ ეს ხო არ ხარ აუნიშნეს რა, ანუ რეალურად არხი რატო, იმიტომ რომ აქვს თავი და აქვს ბოლო.
თავიდან შემოვალი მონაცემები, რომელსაც გზავნილს გამდგავნი, ბოლოსთან დგომა იმას მიიღებს. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, დავუშვათ მოწინააღმდეგეს, რაც აქვს წვდომა ამ გაგზავნ, ანუ დავუშვათ, თუ ჩამატება შეუძლია, შეგვიძლია თქვა, შეგვიძლია გვეთქვა, რომ თავთან მოწინააღმდეგეს ჰქონდა წვდომა, ხო? ანუ ეს რაღაცაები, ეს აუთენტურობა და საიდუმლოება, რომელიც არიან ძალიან მნიშვნელოვანი თვისებები. კარგას მაგას განსაზღვრავს რა, რომ ექსკლუზიური წვდომა, რომელიმე ბოლოზე. ანუ აუთენტურობა ნიშნავს, რომ გამგზავნს აქვს ექსკლუზიური წვდომა გაგზავნის მხარეზე, ანუ თავთან, და საიდუმლოება ან კონფიდენციალურობა ნიშნავს, რომ მიიღებს აქვს ექსკლუზიური წვდომა მასთან, რა ქვია, ბოლოსთან, რა ამახვილს. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ორივე თვისება არის, დავუშვათ, საიდუმლოება არის გამგზავნის მხრიდან განმარტული, ან განმარტებული, ან გამგზავნი ფიქრობს ესე რა, დარწმუნებულია რაღაცის გამო, რომ მიმღები არის ერთადერთი, ვინც ამას ნახავს. და აუთენტურობა არის მიმღების მხრიდან. ანუ მიმღები ფიქრობს, რომ ეს რაც გამოგზავნილია, მხოლოდ იმას შეიძლება გამოეგზავნა. ნუ ცხადია რაღაც მიზეზების გამო. ესე იგი, არხი, რომელიც არხი, რომელიც არის აუთენტური, არის ეს რა. და ეს არის საიდუმლო არხი. და ანუ გაგრეს, მე მგონი, უკვე ხვდებით რა ეს წერტილები რას ნიშნავს. ანუ თუ ას და მხოლოდ ას აქვს წვდომა გაგზავნის მხარეს, მაშინ არის აუთენტური და ესე იწერება. ანუ დავუშვათ, იმენ რომ გითხრათ, რომ როგორ გამოვსახავთ იმას, ესე გამოვსახავთ, ანუ რა რომ გამოვსახავთ, ნახავთ. და საიდუმლო არის ესე. ეს არის, რომელსაც არაფერი დაცულის არ აქვს, ანუ მოწინააღმდეგეს რა შესაძლებლობებიც აქვს, ყველა შესაძლებლობებს გამოიყენებს, ანუ შეიძლება რომ გამოიყენოს, გააჩნია რა შესაძლებლობები აქვს, მაგრამ ეს გარანტიები არ გვექნება. მესამე თვისება, რომელსაც ხანდახან მოდელირებას აკეთებენ ხოლმე, არის ხელმისაწვდომობა ამ არხზე. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ხელმისაწვდომობა ძალიან ორთოგონალურია ამ ორივე სხვათვისების, რომელიც ჩვენ გვინდა რა, იმიტომ რომ კრიპტოგრაფიული მექანიზმებით ხელმისაწვდომობას მაინდამაინც ვერ იმას ვიზავთ. ანუ ხელმისაწვდომობა უფრო იმაზე არის, რომ ტიპს შეუძლია ჩვენი კომუნიკაცია დაბლოკოს, იმენა ფიზიკურად ადგეს და დაბლოკოს. აი დავუშვათ, TCP-ში თავიდან გზავნის ამ პაკეტებს და სხვადასხვა გზებს, ანუ როგორ ხდება ისეთ, ანუ გააქვთ ქსელები უკვე ნასწავლით ვარ. ხო, ანუ დავუშვათ, არის ეგეთი პროტოკოლი, რომელიც ერთი ბოლოდან მეორეში გზავნის პაკეტებს და ანუ იმ თანდანაც გაივლის რა ეს პაკეტები, მაგრამ თუ დავუშვათ მოწინააღმდეგე სადღაც ამ ხაზს დააჯდა, რომელიმეს და ანუ ამ პაკეტებს ბლოკავს, ხო, ნუ მაინდამაინც ახლა ჩვენ ვაიროლეს თუ არ არის დამშლები. ანუ ბოლოში და ანუ თუ პაკეტი ერთი ბოლოდან მეორეში არ მიდის, ის თავიდან იგზავნება რა, და ეს თავიდან იგზავნება, ვიდრე თაიმაუთი არ მოხდება და მერე კიდე შეგვიძლია, ანუ რეალურად იგზავნება და იგზავნება. და ნუ თუ იმას ჩავთვლით, რომ სადმე შუაში მოხდა ეს დაბლოკვა, მერე ინტერნეტი, ძალიან დიდი ინტერნეტი და ამის ყვაძით წავა და მივა, ანუ მაგიტო არის, რომ მხოლოდ ჩამატება შეიძლება ვთქვით რა. მაგრამ ეს დაუშვათ, ეს TCP-ის მექანიზმი აქვს, რომ თავიდან გზავნის და იქით აკონტროლებს რამე რა მიმდევრობით მიიღო და აქ რა მიმდევრობით გაგზავნა და რომელი არ არის მიღებული და ეს რაღაცებს. მაგრამ ანუ ეს კრიპტოგრაფიასთან, ჩვენთან უსაფრთხოებასთან დიდ კავშირში არ არის. ან დაუშვათ, ფიბერსთან რაღაცებს ისე აკეთებენ, რომ დაუშვათ, ტელეფონის ხაზებზე ჩაოლოგიურად შეიძლება მეგონი მოსმენა, ანუ ძალიან მარტივი უნდა იყოს რამდენად ვიცი, ანუ უბრალოდ ჭრიან, მაშვებიან. და ანუ ინტერნეტიც რო გადიოდა მაგაში, იმ პაკეტებსაც ადვილად ნახულობენ, ვაიოლაშიც ეგრე იყო, მაგრამ დავუშვათ, აი ფიბერი რო არის ახალი, მაგას ოდნავ თუ გაწყიან, უკვე ფუჭდება რა, ანუ ფიზიკური მექანიზმებით ცდილობენ ხოლმე, როგორც წესი, ამ availability-ის გაკეთებას, ანუ მაგრამ ნუ ისიც ბოლომდე თუ გადაჭრა, ნუ რაღაცა. ანუ ამიტომ რაღაც ისეთ შეიძლება იყოს, რომ ის ვერ გადაჭრას და ანუ ხო ხდებით რა, რაც ვამბობ, ანუ ჩვენ ამ ფისებასთან დიდი შეხება არ გვქონდა. ხო, ანუ სამაგიეროდ გვექნება ამ შეხება, ამ ფისებასთან და ანუ ესე იგი, ეს არის აუთენტურობა, რომელსაც განიხილავ მიმღების პერსპექტივიდან, ეს არის საიდუმლოება, რომელსაც განიხილავ გამგზავნის პერსპექტივიდან. ესე იგი, კიდევ ერთხელ გავუმეორებ, აუთენტურობა ნიშნავს, რომ არხის თავი იმ თითი ხელმისაწვდომია ექსკლუზიურად მხოლოდ გამგზავნისთვის და სხვა ვერავინ ვერ გაგზავნის ამ არხით მესიჯებს.
საიდუმლო მანიშნავს რომ არ ხის ბოლო აუტპუტი ხელმისაწვდომია მხოლოდ მიღებისთვის და სხვავე რამე წაიკითხავს კანგამის მესენჯერ. წერტილები ამ ჩვენ ნოტაციაში ნიშნავს ექსკლუზიურ წვდომას. Tu la mai chiar fac gaf, îi trebuie pare mai gani, ce ai să vom vedea cum ne stă. Ei bine, ce zici tu? Anu, au de tu robistros, ei le zici tu, beau ce uzi, ho, mar do gaf zau sa, ho, izrapia. Ki, autentoroba, nici nu, anu, dau șot, autentoroba, n-ar da, nici nu, și mesro, mero, mesi, stau zau ni, holod, ismi, rab, și nici nu, da. Și ei le-au apșut pe lontai. Ho, ubralot, da, da, e mesața, anu, იმ ვიღაცებმა რა იციან, არ ვიცი, მაგრამ ერთადერთი იმ ის ვიღაცები შეიძლება მიხვდნენ, რომ ჩემი გაგზავნილია, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ გარანტირებული არა აქვს, მაგას ვერ ვიტყვი. ერთადერთი, რასაც ვიტყვი, არის რომ ჩემი ანუ მე ვისთვისაც გზავნიდი მესის, ის როცა ნახავს ამ მესის, უეჭველი მიხვდება, რომ ჩემი გამოგზავნილია. Da, vim să spun că am mai exam, ne-a ho, e mesici, mașini, e tot dar am exam, nu e are, nu am nicio, e spun, lasu pa mesici, ce vizi greu, rog, gada, o rog, da, cu patru, mai ardem eu exam, mesici. Imitar, vim să spun, am mai fi trei alura, ce am comunicația ce e de Ano, doctor, vi fara să fiți afi, ano. E spun, o periare abstracție, am agam, azri, au, sra, nu, trei alura, ce e de ba, cu et cu arba, autentul roba, nici n-au stroc, ei examni va avea mesici, mai agram, ce mesici a bismi fădira și au utilia. Da, e greța, ai mai agram, și a guzi greu, fat, nu holo dro, upel, holo meu examn. Imitor, arhi, aris, ore, ore, care și ore, strano, tot cu. Ide să faci etifa bifo arba, te, că da, ia, da, nici etifa. Ho, ai, mașini, ha, fat, anu, rogor, mi, EOS, ce, tu se vei vedea, arăți mecanisme, și mai bani, upoare, mi, pe vidite. Magram, aș da o tot ce magali trebuie tra, imitor, nu fi rol lecția zero, ați avut cu ei, mere, beuri, practicul în magali, iar nu banii ei, strandă ne practicul de harul, zic că ne aram gonia, mi sunt planetația mă va fer cu mare. Iruel, iar Skype. Ogon Skype is troll of Rui Sara. Skype is Hma. Anu, au șot, ca dau ce-am la Parakop, Skype. Ისე თქვა, ჯერ უბრალოდ გამიხილოთ და მერე დავაკავშიროთ იმ ჩვენ არხებთან, რა. ხო, თქვენი აზრით რამდენად დაცულია, თქმით რომ, ჯერ ესეთი მოთხოვნები რანაირი, ანუ დავშვი მესიჯების გაგზავნისას, ხო? ესეც ქსელებში და რაღაცებში მე ისწავლით ამ რაღაცებს. ანუ ბევრი მოთხოვნები არსებობს ქსელზე და კომუნიკაციის არხზე, ზოგადად. აი ეს უსაფრთხოებასთან დაკავშირებული არა. Dacă am metru internetul, to jest metru viter chinos, ara, ce am nici nu alba, e tam și cele barca, da, în cargi ca și în contest, da, mi-au rătam și da, sunt din tavaria, bolo, bolo, ce am uțoi rora, garantire buri ca și ris, sistra, pe da, s-a dat cu drumul bado, patru reliability, am ce de bara, mai greu, rode, s-a sac mehreba, este trala, se trăgori țaris, lapa, anu, lapa, rapis, gada, tema, streamingi და ასე შემდეგ, მაშინ როგორც ესე მჭირდება რა ეს live streaming-ი თუ არა. როგორც ესე მჭირდება, მაგარი ისეთი გარანტიები მჭირდება რა, ძალიან კაცრი მოთხოვნები აქვს, რომ აი დავუშვათ ტელეფონით საუბარზე, სუოდნა რომ შეცვალოთ პაუზების სისტემი, ხო, მეორე მხარე ვეღარ გაიგებს რა უკვე ადამიანი თუ არის, აი იქითაც თუ პროგრამა არის, რომელიც იმას უკან შეცვლის, კი ბატონო, მაგრამ ეგეთ რაღაც, ანუ ან არ ქონია შემთხვევა, რომ დავუშვათ საზღვარგარეთ ელაპარაკებით ტელეფონზე, ეხლა უკვე არ ხდება, მაგრამ აი ცოტა დიდი პაუზები რო არის ხოლმე, ახმარო ცოტა გვიანი მოხან, შენი ხმარო გესმის, უკვე შეუძლებელს ხდის რა საუბარს. რეალურად დათვლილია, რომ აი რაღაც მილიწამების ის არის რა, მაგაზე მეტი თუ იქნა ეს დაგვიანებები და რაღაცა, ფაქტობრივად შეუძლებელია კომუნიკაცია. შესაბამისად, ეხლა Skype-ის შემქმნელები თუ ვართ, ანუ ნახევარ მსოფლიო მაგას იყენებს და ანუ იგივე შეზღუდვები გვაქვს ჩვენც. ანუ არა და შესაბამისად ვერ და ანუ ძალიან კაცრი მოთხოვნების და გამო, როგორც ეს ეგ არის ხოლმე რეალურად პრობლემა იმისი, რომ წესიერ თანამედროვე მეთოდებს ვერ იყენებენ, იმიტომ რომ ძლიერ მეთოდებს დიდი დრომი აქვს რა. იგივე იყო ჩიპებზე, მე მგონი ერთ-ერთ ლექციაზე ვილაპარაკებ რა, ამ პასპორტებში რო ჩიპებია, ფაქტიურად დაცვა წესიერი არ აქვს, იმიტომ რომ ძალიან ისეთი მოთხოვნებია, ძალიან პატარა პროცესორია და ძალიან სწრაფად უნდა კითხულობდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ხო ამ Skype-ის იმეზე ვამბობთ, ხო?
ესე იგი, რა ხდება არის, რომ თუ ჩვენ ამ წესიერად დაშიფრვა გადავწყვიტეთ ამ ხმის კომუნიკაციის, ჯერით ისედაც P2P არის Skype, ანუ peer-to-peer არის და კომპიუტერიდან კომპიუტერზე დახტუნაობს რა პირდაპირ მომხმარებლის კომპიუტერების გავლით მოდის ჩვენთან. და ანუ ორივე ბოლოში რომ დიდი დრო იხარჯებოდეს ამ ხმის იმაში, რა ქვია, დაშიფრაში, ეგ უკვე ემატება პირდაპირ დაგვიანებას. და შესაბამისად მე ინტერნეტში ცოტა დაგვიანებას რო დაემატოს, მეორე ბოლოსთან უკვე წესიერად ვეღარ ვილაპარაკ. შესაბამისად არსებობს რაღაც მექანიზმები, რომლებიც აკეთებენ ამ ხმების დაშიფვას, რა, არანაირად არ არის ისეთი დაცული, როგორც კარგი state of art კრიპტოგრაფიული მექანიზმები. ანუ ამ Skype-ის შემთხვევაში რა ხდება, ეს ლინკი რო არის თქვენ მე ვიდეოში, ეხა არ უნდა წაი. მე მგონი მაგასაც ვერ იყენებენ, ანუ რას იყენებენ, ძალიან სწრაფად უნდა, ანუ ყოველ შემთხვევაში ეგენი ეგრე შვებიან, ანუ როგორც ჩანს, ანუ სემინარზე და ვიმდოდა რომ რაღაც ცოტა პრაქტიკული გავა. ხო, ასე იმუშავე, ანუ კი, ანუ რეალურად ეგ უნდა იქნათ რა, ფაქტიურად ეგრეა, ეგ უნდა იქნათ, მაგრამ მაგაზე ზოგავენ რა დროს, ანუ თვლიან რომ, ხო, ანუ თვლიან რომ ინტერნეტში ეხა რა მოხდება არ ვიცით, მაგრამ ამაზე ეკონომ აქ რაც უფრო სტრაფი ვიქნებით, მით უფრო უკეთესია და თუ მაინც დაცულია, მაშინ რაგვანებულებს რაღაც ეგეთი ის არის რა. და შესაბამისად იყო ეგეთი გამკვლევა და ანუ არსებობს ეგეთი მეთოდი, რომელსაც ჩვენ არ გავუვლით, მაგრამ ანუ არსებობს, რომელიც არის ეს ხმის კომუნიკაციის დაშიფრა, რომელიც რეალურად კაკას მაგას ეფუძნება რა, რომ მოწინააღმდეგე შუაში თუ ჩაჭდა ვერ გაიგოს, ან იქ პაუზებს იმეშვება, იღებს იქ რაღაცებს, ამატებს, ანუ რეალურად მოდის რაღაც ხმაური, რომელიც არ ვიცით რა არის. და მეორე ბოლოში რაღაცებს ისე უშვება და იმ ხმაურისგან, ანუ ისევ ხმის სახით გადასცემს, რა აჭირდება, რომ როგორი ენკოდინგიც ქონდა, იმავე ენკოდინგით გადასცემს. მე მგონი კაგრესიმ დაშიფრაში პრობლემა ის იქნებოდა, რომ იმ ჯერ რაღაც სახე უნდა მისცე, მერე უნდა დაშიფრო, მერე უკან უნდა გაუშვა, მერე ის, ანუ მარტო დაშიფრო არ არის რა, პირდაპირ იმან. და შესაბამისად, ანუ დაშემდეგ ცხადია, არსებობენ ეს ტიპები, რომლებიც ამ რაღაცებს ამაშობიან და ცოტა ლინგვისტიკა, ანუ ეს სტატია ძალიან მაგარი სტატია არის რა, და შეგიძლიათ წაიკითხოთ, მე გამოგზავნე სლაიდებს და ლინკი შეგიძლიათ იქნება. ანუ ცოტა ლინგვისტიკა, ცოტა ის, რაც პირველ ფაზულში გააკეთეთ, ცოტა იმპლემენტაცია და რეალურად შეიძლება, ადვილად შეიძლება იმის გაკეთება, რომ ესე იგი გავიგოთ რა ენაზე ლაპარაკობენ, ну кай это мада очень დიდი არაფერი, მაგრამ ну რეალურად მუშისებებს კარგავს კომერე. გავიგოთ ვინ ლაპარაკობს და გავიგოთ დაუშვათ თუ ჩვენ ვეძებთ ფრაზებს რა, ანუ ვიცით ფრაზები და გვაინტერესებს ეგ ფრაზები ითქვა თუ არა. ძალიან დიდი ალბათობით შეგვიძლია დავადგინოთ ითქვა თუ არა. ანუ ეს გამოცნობა არის რა, ადვილი, მაგრამ ისე რომ დაუშვე და უსმინო, არა, მაგრამ ნუ ეგეც მნიშვნელოვანია, ხო, გააჩნია ვინ ლაპარაკობს და რაზე ლაპარაკობენ. ანუ შეგვიძლია მოვიფიქროთ, რა ცოტა კრეატიულობით ვიქნებით, ანუ პირადულ ცხოვრებაშიც და მით უმეტეს ახლა ძალიან ისეთ რაღაცებში, რაც რაღაც სახელმწიფოებს და მნიშვნელოვანი ინფორმაციას რაც ეხება, მაგრამ ეგეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს. თან ესე იგი ხო, ანუ სავარაუდოდ არ მხოლოდ ეს რა, კიდე ამერიკის მთავრობას თუ დავუმატებთ, მას შემდეგ რაც Microsoft-მა იყიდა მაგაზე ბევრი, ანუ Skype-ის ქონდა თავისი user end user agreement, ხო, ცხადია, რომელშიც ეწერა, რომ ნუ თქვენი კომუნიკაციები არის სრულიად საიდუმლო, მე მგონი დაჟოთ თუ რაღაცა, აა ტელეგრამები რა მოკლედ, რომ ძალიან დაცული იქნება. ეს ესტონელჩერი როცა იყვნენ, რამდენად დაცული იყო, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეძერათ მაინც, რომ არავის არ მივიცენთ და რას ლაპარაკობთ, რას ისურვებია. როგორც კი Microsoft-მა იყიდა და შესაბამისად ამერიკულის გახდა, ანუ უკვე ამერიკული პროდუქტი გახდა, ხო, ეგრევე ეგ შეცვალეს და დაწერეს, რომ ჩვენ არავის არ მივიცენთ, თუ ძალიან არ საჭირო არ გახდათ, რაღაცა ის ისურვებია ჩაწერეს და სტანდარტული ისარი, რომელიც არ იყო. ხაი მითხარო ფედერალური ტანკი ინდუსტრიის დროს, რომელიც ანუ
კომპანიებს, ამერიკულ ამერიკაში დაფუძნებულ კომპანიებს შეუძლიათ პირდაპირ მოთხოვონ ინფორმაცია და იმათ უნდა მიატოვონ. ნუ როგორც წესი სასამართლოს ის ჭირდება ხოლმე, მაგრამ დიდი პრობლემა ხა ეგეც არ ამგვარია იყოს და ანუ ისინი კომპანიას შეუძლია მივიდეს და თხოვოს ინფორმაცია? არა, ამერიკის თავრობას შეუძლია. აა, ხო, თავრობას შეუძლია თხოვოს ნებისმიერ კომპანიას. და აგეთება, ანუ ჩვენ ვერ გავიგებთ თხოვა თუ არ თხოვა და ძალიან შეიძლება ანუ თუ უნდა თქო, თუ მოინდომეს ბოლო-ბოლო მაინც გამოართმევენ რა ამ ინფორმაციას და დიდი ხანიც არ გრძელდება. რაღაც ერთი ცალი მაგალითი არსებობს, რომ Google-ს ხოვეს და Google-მა ანუ იმენა გაახურა, რომ სასამართლოს ორდერი გვინდაო და მერე იმათ დაიკიდეს, იმიტომ რომ სავარაუდოდ სხვა წყაროებიდან მიიღეს რა ეგ ინფორმაცია. მაგრამ Google-ს მეტი არაფერი არ უთქვა, ამასაც იმიტომ იძახიან, აი ჩვენ რა მაგრები ვართო, მაგრამ სავარაუდოდ 50 სხვა შემთხვევა იყო, როცა მოუტანეს სასამართლოს ორდერი და მისცეს. ეგ კი არის ის ცუდი, მაგას არ აღმოვიყო. ხო, ანუ ენდეცი რაღაცაებიც არსებობს რა, ეხა გააჩნია ჩვენ თუ ჩავთვლით, რომ ამერიკის მთავრობა მოწინააღმდეგეა იმდენად რაღაცაზე, მაშინ რაღაც თვისებას დაკარგავს. ანუ ამ ნიმის ტრანსმიტად, ანუ როგორ წესი ეს თვისებები ჩვენი ათხის არ არის აბსოლუტური სიმართლე. ეგ არის გამძავნი და მიღები, რას ფიქრობენ, რაღაცაზე დაფუძნებით თავიანთი კომუნიკაციის მნიშვნელობიდან და იმერიდან გამომდინარე. უი, ხო, ანუ რეალურად ამას თუ ამის იმპლემენტაციაზე ვინმე თუ დაფიქრდებით, რა ვიცი, ანუ ესე მაგრამ ძალიან სწორი უნდა იყოს. მაგრამ ნუ ვიღაცებს უკვე აქვთ გაკეთებული და თან რაკი Skype-ი არის P2P, ანუ ჩვენ კომპიუტერებშიც გადის ვიღაც სხვების ლაპარაკები. ანუ რაღაცნაირად და თან ნუ რაკი დაშიფრული არ არის, ხო, ანუ რაღაცები ის შეიძლება. და ახო, ანუ ახლა რეალურად დავუშვათ ეგეთი რაღაცა ვთქვათ, ხო, რომ ანუ დავუშვათ ეხლა რომ მე ვლაპარაკობ Skype-ში და ჩემთვის მნიშვნელოვანია რეალურად, რომ ჩემი ფრაზები სხვებმა ვერ გაიგონ. ანუ მე დავუშვათ იქ რაღაცას ვამბობ, ხო, იმას რაღაც ბომს ვამბობ, მიყვარხარ ვამბობ, თუ რას ვამბობ, ხო, არა, რა მნიშვნელობა მე არ მინდა, რომ ჩემი ქი ფრაზები ვიღაცებმა გაიგონ. ხო, და შესაბამისად, ჩემთვის მაშინ Skype-ი რომელ თვისებას კარგავს, იმ თვისებებიდან, რაც მე თქვი, ორი თვისება იყო: აუთენტურობა და საიდუმლოება. საიდუმლოება. კი ბატონო, ყველა ხვდებით, რომ კარგავს საიდუმლოებას. თუ არა, ეს ხო, კი ბატონო, შვენიერი, ანუ ეგ იყო ამ სლაიდის ერთ-ერთი მიზანი, ხო, რეალურად. ანუ არ გვაქვს საიდუმლოება. კარგი, გადავიდეთ შემდეგ იმაზე. ეს უკვე აქ ფაქტს ისეთი მაგალითი ვერ მოვიფიქრე. მაგრამ მოვიფიქრე ეს საქმე, ანუ ყოველდღიური მაგალითი. წერილების ყუთი. რა თვისება არ აქვს წერილების ყუთს? და რა? იმათან, ანუ საქართველოს პრეზიდენტთან გამოიყენე. ხო, მაგრამ ყოველდღიური ფასადა, ანუ ყველამ აი დაჟე იმეილიც ესე არ არის, აუ იმეილი უნდა დამწერ. ანუ იმიტომ რომ ეს სერვერები მე მგონი მეტნაკლებად გამოდის, მაინც ხო, ანუ ყველას, ხო, ნებისმიერი მეილი და ვითომ შეგვიძლია გაგზავნოთ და რა არის? მე გავაკეთებ სტატუსს რა. მაგ კურსელ, ანტიმაგ კურსელ. აა, დაჟე არის, ხო, ანუ პროტოკოლის სახელი გამოვიცვა, რითი მეილები იგზავნება, რა პოპი არის, რომელსაც კითხულობ და მეორე არის გახსოვს ნიკა. SMTP, ხო, SMTP. ანუ და არის SMTP სერვერები და რეალურად რომელიმეს დაუკონექტები, ეტყვი რომ ამ მეილიდან იმეილზე იგზავნება მეილი და ის დაიწერს და გაგზავნის. და ეხლა უკვე ბევრი ესე რანდომ ხალხს აღარ აგზავნინებს. მაგრამ მაინც რა, ნებისმიერ თქვენი მეილი რო უწოდე, შეიძლება ფაქტობრივად მეილი ვიღაცას გაუგზავნო და იქ რომ მიიღებს დაეწერება, რომ ამისგან არის გამოგზავნილი. მაგრამ გუგლი უკვე ხო, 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 ანუ ასეთ არის, არ ექნება აუთენტურობა. რატო არ ექნება აუთენტურობა? იმიტომ რომ მეც რომ მივიღე, ხო, რა, თუ იქ რაღაც ძალიან ისეთი რაღაცები არ შევამოწმე, არ გრეგორას და იმან გამომისამ, რომ ის გამოგზავნა თუ არა. მაგრამ სამაგიეროდ რომ ვიღაცა რო გზავნის მეილს, ეხლა იმეილს გზავნის, რა, დაუშვა იმეილი თან რაღაცით, ეს არ აქვია საიდუმლოება, მამენტ გამგზავნება შეუძლია და ხანდახან დაუშვას, ხო? ძალიან ესეთ რაღაცებზე თუ არ ვიფიქრე. მაგრამ აუთენტურობას ვერანაირ შემთხვევაში ვერ დაუშვა.
ხო, ანუ ეს წერილობის კუთი რა, ანუ წერილობის კუთი მიმღების ფრიდან ასო ისე აუთენტური არა. ძალიან კაცი გამარდება ასო ისე აუთენტური, მაგრამ მართლა არ არის ასო ისე აუთენტური. აი, ახლა მე სამ მაგალითი რომელიც არის რაღაც ბლოგის ან ამე ეგეთი რაღაცის კომენტარების სექცია. აუტა, სატელეფონო არხი რატომ წერია ბოდი? ეს რაღაც სხვა მაგალითი მქონდა და მე გადავაკეთე. ანუ არხი იყოს მაინც ამას. ეს მე მაპატიეთ. კამან. ხო. ანუ ოღონდ აქ ახლა როგორ რაღაცა ვთქვა, იცით, ადრე რო იყო რა, ან დავუშვათ ინტერ ჰარ მანდატს ლოგინი უნდა ხოლმე, მაგრამ იმე ქართული ნიუს საიტი იყოს რა, რომელსაც ეს ნიუსებს როდებენ რაღაც საოცრებებს და მე ხალხი რო შედის და ანონიმურად რაღაც სხვა საოცრებებს როდებს. ეგ რო გამოვიყენოთ და კომუნიკაციის არხად, ვიღაცას რო შეუთანხმდე, რომ აი ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია რო გვაქვს, ხო, აქ ჩვენი ყველაფერი ისმინება, ხო, და აი ინტერპრეს ნიუზის საიტზე შედით, ხო, სახელი ეს დაერქვით, ხო, ანონიმურად ეს დაწერეთ, ხო, და მე მე პასუხს დაგიწერთ, ხო, ეგეთი არის რამეთვის, ანუ რამეთვისება იქნება ვაფშე? ხო, ანუ ამა ვაფშე არაფერთვის არ იქნება. არც აუთენტური არ იქნება და არც აი დუმა, იმიტომ რომ ყველა წაიკითხავს და ყველა შეიძლება იგივე სახელით დამწეროს რა. კი ბატონო. ხო, მაგრამ ეხლა ეგეთი რაღაცა. რეალურად თქვენი აზრით რატომ მოხდა რომ თავიდან როცა გამოიბანეს ეგეთი რაღაცები, აი ბლოგებზე, ნიუზების საიტებზე რო იყო კომენტარები, ანონიმური ის შეიძლებოდა. მაგრამ მე მიხვდნენ რომ ადამიანები როცა ანონიმურები არიან, ძალიან ვრედნად იქცევიან. და შესაბამისად, რაღაცები რაღაცები ხდება რა, ანუ მე გადაწყვეტეს რომ მოდიო ამ არხისგან, მაინც ეგეც ხო კომუნიკაციის არხია, ხა ერთი, ანუ და ერთი კაციდან ერთ კაცამდე არ არის, ანუ მაინდამაინც თქვენს სფეროში აზრდება. მაგრამ ეს ვეშეფაც მინდა მაგას ეხება რა. ანუ დაფიქსნენ იმაზე, რა უნდა მოვითხოვოთ ამ ხალხ შორის კომუნიკაციის არხიდან, რომ რაღაცა სისულელე კომენტარები არ იყოს, უფრო შინაარსიანი იყოს, ხალხმაც უფრო მეტი დრო გაატაროს ამის კითხვაში, უფრო საინტერესო რო გავხდეთ. გადაწყვეტეს რომ აუთენტურობას თუ დაპდებთ ამ ყველაფერს, რა ანუ ეს არხი თუ იქნებოდა აუთენტური, ეს ბევრი ძალიან დებილობა კომენტარი არ იქნებოდა, ხო, იმიტომ რომ თუ ყველა შეეძლებოდა ამ ბევრ ხალხ შეეძლებოდა შემოწმებინა რომ მე დავწერე რაღაცაზე ძალიან სისულელეებს რასაც წერენ, აღარ დაწერდნენ, ხო? ანუ ეგ იყო დაკურება. როგორ გადაწყვეტეს? ანუ ეს ხარ ახდება ხოლმე ეგეც აი და რეგისტრაცია უნდა გაიარო და სახელი უნდა იყოს. პირველი ბატონო, ნუ ეგ არის ზოგიერთ საიტზე, მაგრამ ნუ მაგაც შეიძლება ჩავარო. მაგასთან არ იყოს. ბატონო, ანუ და ანუ ენდობიან ფეისბუქს. ამ დოგაზე ჩვენ ვილაპარაკეთ, ანუ რა შეიძლება მივიღოთ ნდობისგან. ამ შემთხვევაში რა, ფეისბუქს ხო აქვს აუთენტიფიკაციის მექანიზმი. აქვს ჩვენ თუ ფეისბუქს ვენდობთ და ფეისბუქი თუ ჯიგარია, ჩვენ შეგვიძლია ფეისბუქის აუთენტიფიკაციის მექანიზმი გამოვიყენოთ. და რეალურად ამასაკეთ, ჩვენ რო ფეისბუქს არ ვენდობოდეთ, მაშინ არ მოხსენდა ეს აუთენტიფიკაცია, აუთენტურობას. მაგრამ მე რო ჩვენ ლოგი მაქვს და რო ვენდობთ ფეისბუქს, ხო, რო ფეისბუქი საკმარის დამწმებს და ჩემთვის რო ეს აუთენტურობის დოკუმენტი აუ რაღაც ანიმე გადაიხადა. ჩემთვის რო აუთენტურობის დონე ფეისბუქი რასაც მაძლევს თუ არის ის კარგი რა საკმარისო. მაშინ ჩაოლობრივად რა, ანუ ლოგინვის ფეისბუქ და მე დაწერე რაღაცეებს და რეალურად ეგრე ხდება, ხო, ყველა გარანტიის მის როგორ ძალიან ბევრი განხდება ზოგან Gmail-ით და რაღაცეებს ხდება. ანუ ეს რეალურად ესე მივიდა რა, იქ ხალხი საკამბებს ჭირდება ეს თვისება, საიდან შეიძლება ეს თვისება მივიღო. დღეს ვარ ნახავთ ამებს, მაგრამ მე არის რას გარდაქმნები ამ უსაფრთხოების არხების ერთ-ერთი სტანდარტული გარდაქმნა, რომ ჭირდება აუთენტურობა, არ მაქვს აუთენტურობა, მაგრამ ვენდობი ვიღაცას ვისაც აქვს და ის თუ მაძლევს მე ამის გამოყენების საშუალებას იმ მექანიზმის, მაშინ მეც მივიღებ აუთენტურობას. და ამის ერთ-ერთი მაგალითია იქამდე რომ მივალთ, ანუ იმედია მოხდებით რა, რომელი გარდაქმნა იქნება. ხო, აი სხვა მაგალითები, ესე იგი ტელეფონი, რომელიც ისმინება, ეგ როგორი არხია? ოღონდ დაუშვათ ხმით შეგიძლიათ ცნობა ადამიანის, ან თქვენ თვით რო ხმით ცნობა შეგიძლიათ, ხო, საკმარის. ხო, აუთენტური არის, საიდუმლო არ არის, იმიტომ რომ ხო? კი ბატონო. აი, მაგალითები მე მგონი გავიარეთ გვესმის უკვე, რა ზოლაპარაკი.
აუ ესეც სულალა იყო. ანუ ეს წინა სლაიდი იყო რეალურად. კაი. ეხა უკვე ეს არის რა თქმა უნდა. ის რაღაცები ხო განმარტეთ, ანუ ანუ ეს ორი ის დაიმახსოვრეთ, ანუ ეს არის აუთენტური ხარხი, ეს არის საიდუმლო ხარხი. ეხა დანარჩენი სხვა ესენი უნდა ვნახოთ რა, სხვა რას როგორ გამოსახავთ. ეს ნიშნავს, რომ ას და ბეს აქვთ საიდუმლო გასაღები. რომლებიც მარტო მათიციან, ანუ ას მხრიდანაც მარტო ას აქვს მომობეს, ანუ ესეთი ნოტაცია ნიშნავს, რომ საიდუმლო გასაღები არსებობს. რომლებიც იციან მხოლოდ ამ და მხოლოდ ვენ და ორივე მიცის, რომ მხოლოდ მათ იციან. ანუ ეს არის რეალურად ასეთს ნიშნავს, რომ ამ იცის, რომ მე მაქვს ეს გასაღები და ბეს მეტი არავის არ აქვს. ანუ მე რომ გამოვიყენო ეს გასაღები მარტო ბეს შეეძლო და რაღაცა, ხო, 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 სადაც ვიყავ. და ბე მიცის, რომ მე მაქვს ეს გასაღები და მხოლოდ ას აქვს. ანუ ორ მხრივი სიმეტრიული ძიგური რაღაცა. ეხლა ეს ნიშნავს, რომ ამ, ანუ ისევ აქვს გასაღები, ხო? მაგ და ამ რეალურად იცის, რომ ეს გასაღებიო ეხა მერაც მაქო. მხოლოდ ბეს აქვსო. მაგრამ ბე ამის გარწმუნებული ვერ იქნება. ანუ ის გასაღები შეიძლება, ანუ რეალურად ას თუ დაუჯერებთ, ხო? და თუ რაციონალური რაღაცებზე დაყრდნობით, დავუშვათ კრიპტოგრაფიულ სქემაზე დაყრდნობით თუ აკეთებს, ხო, ამ განცხადებას. მაშინ რეალურად გასაღებები, ანუ გასაღებისთვისებას შორის დიდი განსხვავება არ გვაქვს რა, რეალურად ერთი და იგივეა. ისევ მხოლოდ ას და ბეს აქვს ეს გასაღები. მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება არის იმაში, რომ პირველ შემთხვევაში ორივე მიცის ეს, რომ მხოლოდ მათ აქვს ეს გასაღები და მეორე შემთხვევაში მარტო ამიცის, რომ მე და ბეს გვაქვს. ბემ არის ის, რომ ასთან აქვს მაინდამაინც მხოლოდ, ხო? ან მისთან აქვს. ანუ მისთან შეიძლება ხო, მაგრამ შეიძლება სხვისგანაც იყოს. ანუ ეხა ეს რას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რეალურად ანუ პირველ ვარიანტში თუ შეიძლება და დაუშვათ რაღაც თემის გამოყენება, მეორე ვარიანტში შეიძლება ვერ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ კი ბატონო, მარტო ას და ბეს შორის არის, მაგრამ ბე მე გარიცის. ანუ შესაბამისად ბე იმ გარანტიას ვერ მიიღებს რა, ხო გახსოვთ, ანუ ეს თვისებები არის მეთქი მიმღების და გამგზავნის მხრიდან რა და ეხა დავუშვათ ბემ რომ მიიღოს რაღაცა, რომელიც არის ხელი მოწერილი რომ კონდეს იმ გასაღების გამოყენებით, ხო? ის ვერ იტყვის, რომ მხოლოდ ასგან შემეძლო ეს მიმღო, იმიტომ რომ არიცის, რომ მხოლოდ ასგან შეიძლება და გამგზავნილი ყოფილიყო. მაგრამ დავუშვათ ამ რომ ამით დაშიფროს და განგზავნოს. ამ ეს მე დეტალურად ნახავ.